Mr. Sidney Bechet. All those boys gonna step aside when they hear this old X Gator play. Listen. Მოგესალმებით. ჩვენ ცისკარაზე ჟურნალისტები ვიმყოფებით ქუჩის რეპორტაჟზე. ლუკა მაჭარაშვილი, ნენე კორენთელი და მე ქეთი ბებიოვა. ჩვენ შევეცდებით გავიგოთ ხალხის აზრი თუ რას უზეიმოთ 23 თებერვალს. რა არის წითელი არმია? და როდის შეიქმნა წითელი არმია? მოკლედ ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ წავიდით გადაღებაზე. რას აღნიშნავს 23 თებერვალს? საბჭოთა არმიის დღე იყო დაახლა რა ვიცი. რას აღნიშნავს 23 თებერვალს? 23 თებერვალს აღნიშნავდით საბჭოთა პერიოდში. საბჭოთა ჯარის დღესასწაული იყო, ახლა არც არაფერს არ აღნიშნავთ. და რა არის წითელი არმია? წითელი არმია იყო საბჭოთა ქვეყანა როცა არსებობდა, მაშინ იყო წითელი არმია. საბჭოთა კავშირის ჯარებს ერქვა წითელი არმია. რას აღნიშნავდით 23 თებერვალს? Ну, праздникия ეს საერთაშორისო, იმიტომ რომ 23 თებერვალს საქართველოსი დამყარდა მშვიდობა, რევოლუცია რაღაცა მოხდა. და რა არის წითელი არმია? წითელი არმია? ეგ რა არისით? მაშინ სხვა დრო იყო. ეს წითელი არმია ადრე იცავდა საზოგადოებას ჩვენ. გაღატაკებული იყო რესპუბლიკა და იცავდა მშრომელებს, იცავდა გლეხებს და ისინი კიდე მუშაობდნენ და საქმეს აკეთებდნენ. დაცვა იყო წითელი არმია. მე რე უკვე ომი რო დაიწყო დაპყრობა უნდა და ჩვენი საქართველო ყველას უყვარდა ადრე, ეხლა ყველას უწო საქართველოს ცხოვრება ყველას უნდა და საქართველო უნდა გეხადათ კოლონია მათთვის და ამიტომ წითელი არმია შეიქმნა მერე. თან რუსეთის ქეშირდომები ყავით ჩვენ. ცოტა ისე ისინი ჩვენი უფროსები და ჩვენ როგორც მაგათი მოკავშირეები შექმნეს ჩვენთან წითელი არმია რუსეთის დახმარებით. მოგესალმებით, მე ვარ გეგი კალანდაძე. როგორც იცით, ახლა თებერვალია და ჩვენ გამოკითხვას ჩავატარებთ 23 თებერვალის შესახებ. რა მოხდა 23 თებერვალს? ისტორიულად რა იცის საზოგადოება ამ თემის შესახებ? ხოლო ამ ყველაფერში დამეხმარებიან ჩემი კოლეგები, ანუ გოგორიშვილი და მარიამ პერანიძე. მოგესალმებით. სტუდია ცისკარიდან. ასე მიგვანიშნებს 23 თებერვალი. 23 თებერვალი არის ოკუპაციის დღე. და კიდევ რა ზეიმოთ 23 თებერვალს? 23 უფრო სწორად 23 თებერვალს ჩვენ არაფერს არ ზეიმობთ. 23 თებერვალი იყო წითელი არმიის დღე და შემეშალა ორი დღით 25 თებერვალია ოკუპაციის დღე. ანუ 23 თებერვალი წითელ არმიის, ანუ კომუნისტების დროს ეს აღიქმებოდა როგორც კაცთა დღეს, მაგრამ ეს არაუთა შემთხვევაში, იმიტომ რომ 23 თებერვალი არის წითელი არმიის დღე, ჩვენი ოკუპანტების დღე არის, ასე რომ ჩვენ გვიზეიმოთ, მაგრამ უნდა ვიკრიბოთ. და 25 თებერვალი უშუალოდ საქართველოს ოკუპაციის დღე. 1918 წლის კი 26 მაისი არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, რომელიც სამი დღე გასტანა სულ. მაშინდელი ხელისუფლება იყო ჯორდანია, ნოე ჯორდანია და სამწუხაროდ შემდეგ ეგენი გაიხიზნენ საფრანგეთში, ქალაქ ლევილში. და 1921 წელს რა მოხდა? 1921 წელს ტერიტორიები და უთმეთ საკმაოდ ბევრი სერგო ჯონიკიძე ეგეთი მოღალატე იყო, რომელმაც დაგვეთმობინა აი მაგალითად კახი, ნუხი, აზერბაიჯანს ეკუთვნის, ეხლა სოჩის ხარე რუსეთს რომ ისა, ანუ ცოტა მაგანდი ტრაპიზონი იყო, ბევრი ტერიტორიები და უთმეთ 1921. სად გამართა ბრძოლა? იუკე სად ისა თბილისის შემოგარენშიც იყო, რა ვიცი ახლა, ანუ ქაკუცა ჩოლოყაშვილი ბევრი იყო, ანუ თვითონ გენერალ მამაზმიშვილმა აი დღეს რო ბათუმი ჩვენი არის, მისი დამსახურება უშუალოდ თურქები გადევნა სარფამდე, რა ვიცი, აი ეგრე ვერ ვიხსენ უცოტ იუკების ბრძოლა თბილისის შემოგარენში მოხდა. თან მინდა გითხრათ, რომ მან ცოტა არამომზადებულად იყო ყველაფერი და კაი შეიარაღება ჰქონდა, კაი ეგ ბრძოლა არ უნდა წავიდეს. რაზე მიგონიშნებს 23 თებერვალი? ეგ
Gari საქართველოს გაერთიანება იყო, დემოკრატია იყო, წითელი არმიის გამარჯვება იყო და ეს 1920 წელს რა მოხდა? ეს იყო საქართველოსი დამოუკიდებლობა იყო, ამ დროს აღიარეს დამოუკიდებელ რესპუბლიკად. წითელი არმია შემოვიდა და ანუ გასაბჭოება დამოუკიდებლობას ნიშნავდა? Ორ შემთხვევაში რუსეთის და ლენინის წყალობით თითქოს დამოუკიდებელი ვიყავი. თითქოს 23 თებერვალს რას აღნიშნავთ? 23 თებერვალი იყო საქართველოსი წითელი არმიის დღე, ხო? 1921 წელს რა მოხდა? 1921 წელს მოხდა საქართველოს ანექსირება რუსეთის მიერ. Razem igonishtebs 1918 წლის 26 მაისი. საქართველოს დამოუკიდებლობაზე. ვის პერიოდში მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობა? ეგ მოხდა ნოე ჯორდანიას პერიოდში. რა ფერია წითელი არმია? წითელი არმია. წითელი. Razem igonishtebs 20. გამარჯვების დღე იყო. რა მოხდა 1921 წელს? დამოუკიდებლობა. რა აღინიშნებოდა 23 თებერვალს? 23 თებერვალს აღინიშნებოდა წითელი არმიის დღე, შექმნის დღე, ასე ვთქვათ. რამდენი იუნკერი დახოცეს და 1921 წელს აჯანყების დროს? ზუსტად არ მახსოვს, 21 თუ 24. არ მახსოვს. 21. რა მოხდა 1921 წელს? საქართველოს გასაბჭოება. რა მოხდა 1918 წლის 26 მაისს? საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვება, გამოცხადება. რა დამყარდა 25 თებერვალს? საბჭოთა ხელისუფლება. სამწუხაროდ ჩვენ არაერთი მოქალაქე გაოჩერეთ. ზოგმა არის სურვა ინტერიერში მოცემა, ზოგმა არასწორად გიპასუხა და 23 თებერვალი დამოუკიდებლობის დღე მიიჩნია. შემაშფოთებელი ვითარება სახეზეა. საქართველოს უახლოესი ისტორიის არცოდნა შევნიშნეთ, რაც გულსადკენია. ჩვენ არ მოველოდოთ ასეთ პასუხებს. მხოლოდ პირველი რესპონდენტი აღმოჩნდა ცოდნე ამ დღეებისა. ხოლო ზოგმა არც კი იცის, რას უკავშირდება 23 თებერვალი. ჩვენ ვისურვებით უფრო განათლებულ და პატრიოტ საზოგადოებას. ამეთ კი გამშვიდობებით, ნახვამდის. ჰალელუია! If I were a human being, I'd head straight for New Orleans, and I'd blow this horn so hot and strong like no one they've ever seen. The height of Louis Armstrong, Mr. Sidney Bechet. All those boys gonna step aside when they hear this old X Gator play. Listen. Thank you, baby.